ძურფასო მეგობრებო ოლიგარქის დაპირება საქართველოში საოცარი დემოკრატიის მშენებლობაზე 8 წლის თავზე დაგვირგვინდა იმით რომ სოფლიო პოლიტიკის ისტორიაში პირველად მართველი პარტია უარს აცხადებს მიიღოს წინასაარჩევნო დებატებში მონაწილეობა და შედან ღრმად უჩქებსა და გვირაბებში ხოლო მათი ლიდერი კორონასგან შეშინებული შეხუშულა ბარო კამერაში იქიდან გამოხედვაც არ უნდა როგორც ჩანს მე მოუწოდე იძინა ივანიშვილს დამიჯდეს სატელევიზიო დებატებში სადაც თლიანად იქნება ის მხილებული როგორც მაკუარა გადამგდები აცებელი ქვეყნის დამაქცევარი რის შემდეგაც იმედია თვითონ დაკარგავს წაგებამდე პოლიტიკური მოღვაწეობის ყოველგვარ სურვილს თუ ასე ძალიან ეშინია კორონასი მე მზად ვარ ვირტუალურ დებატებში შევიდე მასთან რადგან 21 საუკუნეა და ამის ტექნიკური საშუალება არსებობს ყველა შემთხვევაში მართველი პარტია როდესაც უარს ამბობს დებატებში მონაწილეობაზე ის ავტომატურად აღიარებს წაგებას ასია პოლიტიკაში ასია სპორტში გაიხსენეთ ფიშერის და კარპოვის ისტორია არ გამოცხადა ფიშერის შეჯიბრებაზე გამოცხადა მისი მოძრაობის გამარჯვება რა თქმა უნდა ფიშერამდე ბევრი ამასთან გადახედონ თანამედროვე სოფლო პროცესებს ტრამპი დღედაღამე თვითმფრინავშია და მონაწილეობს დებატებში დღედაღამ დებატებში მონაწილეობს 80 წელს მიდანებული ბაიდენი და საერთოდ არ გაუგია კაცობრიობას არჩევნები რომის სენატიდან დაწყებული საბერძნეთის არეოპაგით გაგზელები არ გაუგია დებატის გარეშე რახან არ გინდა დაუჯდე მოწინააღმდეგეს და მოისმინო არგუმენტაცია ნიშნავს იმას რომ წინასწარ მწვანე და ხარ დამარცხებული რა თქმა უნდა ისინი დამარცხებული იყვნენ რა თქმა უნდა 31 ოქტომბრის შემდეგ მათი ხელისუფლებაში ყოფნის საკითხს ვეტოს დაადებს ქართველი ხალხი მაგრამ რაღაცით მაინც დაასრულო ფაქტს თავი თუნდაც იმით რომ გაბედეს და წინასწარ წაგებულ დებატებში დაჯდა იმეორე ჩემი განცხადება ეხება ბიძინა ივანიშვილს რომელიც აძლევს მაგალითს თავის სამარცხვინო გუნდს შიშრობის სილაჩმის უტვინობის ინტელექტუალის წინასაარჩევნო ღრმად დამალვისა ამიტომ ის როცა გამოა გარეთ რამენად სოროდა მერე შეიძლება გული მიეცეს მის დანარჩენ პატარა ხელის გოგო ბიჭებს და ისინი წამოვიდნენ უკვე დებატებში პოლიტიკურ პოლიგრაფთან და რაღაცა ორი სიტყვა მოაპარახჩინეს თუმცა რა თქმა უნდა არაფერი დამჯერებული არ ამას არ არის აი ეს არის ბლონდელი გასაშა ვარმე მიქელ ზაკაშვილზე ფულში ძველი განცხადება და მოვის კიდე საიდან ზო ო ასის დიდი ფესტი იქაუ თქვა პოლიტიკური კავშირები და ფოტოში ეკონომიკის გრიგა ის დოვა რა საქართველოს ფაიტერები და საქართველოს პრემიერა და ეცნობური მოძრაობის კომუნიკაციები დებატი ამ თამაში მოძრაობა შეიძლება იყოს ოპოზიციური აქტობა და გეზერებული პარტი პოლიტიკური პარტი პარტი მოლაშია ოპოზიციური ერთობა შეანჩუნებულია ჩვენ ისევ მოკავშირეები ვართ სანამ არ გავისტუმრებთ პოლიტიკურ საიქიოში ბიზნესები ეს გადაწყვეტილი საკითხია და აქ არავითარი კითხვები არ ისმის. ამჟამინდელი დებატი და პოლემიკა ეხება იმ საკითხებს, რის თაობაზე ჩვენ შორის გრძელდება 100 სხვადასხვაობა 95 წლიდან. ამიტომ ის რომ ეხლა კიევში დამიჯღაბნოს ეგრეთ წოდებული რეიტინგები და გამოაცხადოს არჩევნების შედეგება, ამას რა თქმა უნდა მე არ დაუშვებ არავისგან მამაჩემიდან დაწყებული და სააკაშვილი დაგვრდნენ. ამიტომ ეს გუშინდელი განცხადება იყო რეაქცია აი სიყალბეზე რაც მან გამოაცხადეს თავი ახლა.